Koalitsiya Kartuli Otsnebis majoritari deputatobis kandidati Koba Ჩხეიძე ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგრძობს. ჩხეიძე დღეს 26 მაისის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. Კანდიდატმა ამომრჩევლებს თავისი პრიორიტეტები და სამომავლო გეგმები გააცნო, რომელსაც არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში განახორციელებს. Უმთავრესი რაზეც ცენტრალური ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატი იზრუნებს მოსახლეობის სოციალური პრობლემების მოგვარება, მათი უფლებების დაცვა. Მოსახლეობამ კობა ჩხეიძეს არჩევნებში მხარდაჭერა აღუთქვა. Შეხვედრას კანდიდატთან ერთად კოალიციის ის მეხუთე ნომერი თენგიზ აფხაზავა და უმაღლესი საბჭოს დეპუტატი სულხან ღლონტი ესწრებოდნენ. დღეს მორიგი შეხვედრა შედგა ბათუმელებთან, ეს ჩემი მშობლიური უბანია, ამიტომ ძალიან გულთბილი მიღება იყო. ქართული ოცნების მთავარი ამოსავალი არის მოქალაქეების ჩართვა პროცესებში და ამავე დროს ერთად მართვა ბათუმის და შესაბამისად მთელი ქვეყნის. ჩვენ გვაქვს საკმაოდ დატვირთული პროგრამა და ის გუნდი, რომელიც მოვა სავარაუდოდ და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გუნდი მოვა საგრებულოში, დაკომპლექტებულია გამოცდილი, ძალიან სერიოზული სპეციალისტებით ყველა მიმართულების და ერთობლივად ჩვენ შევძლებთ გავაუმჯობესოთ ქალაქის მაცხოვრებელთა პირობები. Თავარი და უპირველესი უნდა იყოს ადამიანთა დასაქმება და ეკონომიკის განვითარება. დაუსაქმებელი ადამიანები როცა ქვეყანაში უჭირს იმ ქვეყანას, ჩვენ გვაწუხებს ეს უპირველესი ყოვლისა. იმედია, რომ გამოსწორდება დაუსაქმებლობის. მან წარმოგვიდგინა პროგრამა, სადაც გათვალისწინებულია დაუსაქმებელთა დასაქმება.